აი მე დედა კიდე ეს და მიტოვო ხთამა და შენ მოგეცა ჩემი ცოდვა რა. ამას ასწავლე კიდე. უფ. რა ხდება? რა შეა პრობლემა? რა რა შეა პრობლემა, კაცო, არ იცი რა უნდა ილაპარაკო ერთ. როგორ არ ვიცი, ვისწავლე, აი მისმინე. მიდი პატარძალი, მიდი. რა მიდი პატარძალი, ბიჭო, რა მიდი პატარძალი? სიძე, სიძე. ა ხო. სიძე პატარძალი, სიძე. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ქორწილიუსს, ეს კი მისი წამყვანი გიორგი გაბონია. მადლობ ცალობენ. ჩვენი ამოცანა საქართველოს ხელისუფლებაში დაბრუნება და ჩვენ უნდა დავბრუნდეთ უკვე 2018 წელს. ჩვენ უნდა მოვიგოთ საპრეზიდენტო არჩევნებიო. განაცხადა მიხეილ სააკაშვილმა. ისა, ანუ ეს ორი პორცია შნიცელი ისევ ნისიალზე ჩავწერო? კითხა მესამე პრეზიდენტს ჰოლანდიელმა მიმტანმა. ჩემსავით გამოცდილი და გაბედული პოლიტიკოსები ქვეყანაში უბრალოდ აღარ არიანო. განაცხადა ნინო ბურჯანაძემ. კი, მაგრამ თქვენ საიდან დაასკვენით? კითხეს ჟურნალისტებმა. როგორ თუ საიდან? იმ დღეს მოსკოვში დავრეკეთ და ზუსტად ეგეთი პასუხი გამცეს. Такие политики, как вы, на улице не валяются. О, кайге. ოპოზიციური სპექტრი მომავალ არჩევნებზე საპრეზიდენტო კანდიდატის გამოსავლენად პრაიმერის ჩატარებას აპირებს. ამ ფაქტს გამოეხმაურა მახვილ გონიერი იდალგო რომან გოცირკა. არ გინდათ, კაცო, თვალება ეხა ვიცი რომ პირდაპირ ვერ მეუბნებით, გაგიადვილებთ საქმეს და მეგეტყვით. კი ბატონო, თანახმავარ ვეყრიკენს. გიგი უგულავას განცხადებით, ქართული ოცნების საკრებულოს დეპუტატი ბელთაძეების ოჯახს მასთან სურათის გადაღების გამო ემუქრება. ესე იგი, ეს არჩევნები თუ წავაგე, ანიმატორათაც ვეღარ ვიმუშავე. უფ, არა და მაგის იმედიღა მქონდა. ერთს დავიძახებდი აბა სურათი ყოფილ მერთან და წამოვიდოდა თუმნიანები აქედან იქიდან. ქართული მარში უკვე ერთი კვირა პატრულირებას აწარმოებს. აცხადებს სანდრო ბრიგაძე და სტატისტიკურ მონაცემებსაც ასაჯაროებს. ამ ხნის განმავლობაში წარმოიდგინეთ გამოვლინდა ქართველობის წარფევის 4 მცდელობა, სულიერი ფასეულობების შემღალვის 8 ფაქტი, წარსულებზე გაჩერების 5 შემთხვევა, ხოლო 4 მაგარნაშას სახლამდე ჩუმად გავყევი და მისამართებით ჩავიწერეთო. ეგ აღარ უნდა წაგეკითხა. ბიჭო, გადაუჩურჩულა სანდროს თანაპარტიელი. დღეისათვის სულ ეს იყო, მე კი ხვალამდე გემშვიდობებით. ვაიცა ვიცი როგორ თავდება სამ ყოჩახ პატარძალი ყოჩახ რა ყოჩახ პატარძალი რა ყოჩახ პატარძალი აა ბოდიში ბოდიში მიდი სიძე მიდი მორჩი უკვე მორჩი კაცო რა მიდი